მოგესალმებით, ჩემო ძვირფასო YouTube-ის მაყურებლებო. თქვენ უყურებთ არცხარა გაულელი ფერმერი. მე ირაკლი გახლავართ. ამ არხის ნახვების 80% მოდის არაგამომწერებზე და მექნება პატარა თხოვნა. თუ მოგწონთ არხი, თუ მოგწონთ ეს კონტენტი და თუ გნებავთ რომ გაგძელდეს ვიდეოები და რჩევები ხარაგაულელი ფერმერისგან, უმორჩილესად გთხოვთ რომ გამოიწეროთ არხი და ლაიქოთ ხოლმე ვიდეო. თუ ეხლა მე შენ მიყურებ და არ გაქვს გამოწერილი არხი, უმორჩილესად გთხოვ გამოიწერე არხი და ლაიქე ვიდეო, რათა გავაგრძელო ადამიანების დახმარება, ჩემი გამოცდილების გაზიარება დამწყები ფერმერებისთვის და დახმარება იმ ადამიანებისთვის, ვისაც უნდა რომ თავისი მეურნეობა მინი იქნება თუ დიდი მეურნეობა განავითაროს და სოფლის მეურნეობა გააძლიეროს. თქვენ უყურებთ არცხარაგაულელი ფერმერი, მე ირაკლი გახლავართ, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა. მოულ შეხვედრამდე.